9000 წლისა ვიყავი, რომ გილეთებს ვამუშავებდი, რავი, 1000 ჯერ, ერთ გილეთს 1000 ჯერ ვაკეთებდი. ხო, წარმოუდგენელია, მაგრამ ვაკეთებ რა, ეგრეა, რაღაცა რო გინდა და მიზანს რო მიაღწიო, ძალიან ბევრჯერ უნდა გააკეთო. და ყველაზე მეტად ის უნდა გააკეთო, რაც არ გიყვარს. ყველაზე მეტად ისილეთი უნდა ამუშავო, რასაც აი ყველაზე მეტად გაურბ. ეხა აგიხსნით გადავლებას. მოდი. გადავლებას აკეთებს ზოგი როგორ აკეთებს, ზოგი როგორ აკეთებს, მაგრამ სწორი ესია გადავლება. აი დააკვირდით უბრალოდ ფეხის მოძრაობას. ზოგი არის რომ აი ესე აკეთებს. ეს არ არის გადავლება. ფეხების მოძრაობას დააკვირდით. აი ფეხმა უნდა გააკეთოს ეს მოძრაობა, ნახეთ. ძალიან მარტივია. აი გეხარ ესე და უბრალოდ აქეთ აკეთებ. ეს ფეხებს დააკვირდით. და ამავდროულად ხელსაც ითრევთ ახლოს. ახლოს უნდა მოიკვდით. ილეთის გაკეთების დროს მთელი სული და გული ჩადეთ, თუ გინდა რომ კარგად გამოგივიდეთ. სხვანაირად არ გამოგივიდეთ. ჰაერზე გაკეთებული არაფერი არ. ნახეთ. ვაფშე შეხედეთ, აი. ჩემსკენ საკეთვით. ესე არ ჩი.